მოგესალმებით ყველას. ჩვენ დღევანდელი გაკვეთილის თემა 19 საუკუნის ევროპის რევოლუციებია. შესაბამისად, გაკვეთილზე განვიხილავთ 19 საუკუნის 30-იან, 40-იანი წლების საფრანგეთის, ბელგიის, პოლონეთის, ავსტრიის, უნგრეთის, საბერძნეთის, პრუსიისა და იტალიის რევოლუციებს, მათ მიზეზებს, შედეგებს და პერიპეტიებს. ჩვენ წინა გაკვეთილზე საუბრობდით ვენის კონგრესზე, რომლითაც დასრულდა ნაპოლეონის ეპოქა და დაიწყო ვენის სისტემის სახით მოცემული ევროპის ახალი გეოპოლიტიკური ეპოქა, რომელიც თავის მხრივ ევროპას თავაზობდა ახალ საზღვრებს და ახალ საერთაშორისო წონასწორობისა და ბალანსის პრინციპებზე დაფუძნებულ პოლიტიკას. თუმცა არ შეცვლილა მნიშვნელოვანი კვლავ რჩებოდა ევროპაში ნახევრად ფეოდალური მონარქიული წყობილება და იმპერიული სახელმწიფოების კოლონიური რეაქციული პოლიტიკა სუსტი და პატარა ქვეყნების მიმართ. აღნიშნული გარემოება კი თავის მხრივ მეტად მძიმე და ნეგატიურ კვალს ამჩნევდა მთელი ევროპის ქვეყნების ცხოვრებაზე ნებისმიერ სფეროში. სამოქალაქო უთანასწორობა, სიტყვის, გამოხატვის, შრომის თავისუფლების, მოქალაქეების პოლიტიკურ ცხოვრებაში მონაწილეობის შეზღუდვა მნიშვნელოვნად აფრკოლებდა ევროპის ქვეყნების ეკონომიკისა და პოლიტიკის პროგრესს. დრო კი არ იქმნა, საჭირო იყო ცვლილება, რადიკალური, ეფექტური, სწრაფი გარდაქმნები, მშვიდობიანი თუ სხვერპლიანი გზით. და 19 საუკუნის ევროპაც დაადგა რევოლუციების მშფოთვარე გზას, რომლის წინამძღოლობაც იკისრა საფრანგეთმა. მან 1789 წლის დიდი რევოლუციის შემდეგ 19 საუკუნეში კვლავ განაახლა რევოლუციების სერია, რომელიც სინქრონულად გრძელდებოდა მთელს ევროპაში და ნაბიჯ-ნაბიჯ ცვლიდა ძველ პოლიტიკურ წყობილებას. თქვენ უკვე იცით, რომ ბურბონთა რესტავრაცია საფრანგეთში დაიწყო ლუი XVIII-ის მმართველობით კონსტიტუციური მონარქიის პირობებში. კონსტიტუციით ამჯერადაც, რომელსაც მეფე აწერდა ხელს, კვლავ შენარჩუნდა დიდი რევოლუციის მონაპოვარი, მოქალაქეთა თანასწორობა კანონის წინაშე, პიროვნების თავისუფლება, კერძო საკუთრების ხელშეუხებლობა. თუმცა 28 მილიონიან ქვეყანაში პოლიტიკურ ცხოვრებაში მონაწილეობის უფლება არჩევნების გზით მხოლოდ 100,000 ძალზე მდიდარ მოქალაქეს თუ შეეძლო. კონსტიტუციით ნარჩუნდებოდა ხელისუფლების დანაწილების პრინციპიც, მაგრამ ესეც მხოლოდ ფორმალურად. წოდებრივ წარმომადგენლობითი ორგანო ზედაპალატას მეფე ნიშნავდა, ასევე მეფე ირჩევდა აღმასრულებელ ხელისუფლებას, რომელიც ანგარიშვალდებული მხოლოდ მონარქის წინაშე იყო და შესაბამისად ამ უკანასკნელის ინტერესების გათვალისწინებით იღებდა ყველა კანონპროექტს. რაც შეეხება წარმომადგენლობითი ორგანოს, ქვედა პალატას, რომელიც შედგებოდა ხალხის მიერ არჩეული დეპუტატებისგან, მას არსებითი ცვლილებების შეტანა ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში არ შეეძლო. პრაქტიკულად საფრანგეთში კონსტიტუციური მონარქია თითქმის ვერ ზღუდავდა მეფის ძალაუფლებას. ლუი XIX-ის სიკვდილის შემდეგ 1824 წელს ტახტზე ავიდა მისი ძმა შარლ მეათე. პრაქტიკულად ამ უკანასკნელის დროსაც არ შეცვლილა ვითარება საფრანგეთში. ისევ და ისევ გრძელდებოდა რეაქციული პოლიტიკა. და მოდით ახლა გავყვეთ მოვლენებს და ვნახოთ, როგორ მიმდინარეობდა საფრანგეთში ბურბონების მმართველობა, თუ რა პროცესები მოჰყვა შარლ მეათეს რეაქციულ პოლიტიკას, როგორ მივიდა ქვეყანა რევოლუციამდე და შემდგომ როგორ განვითარდა რევოლუციის შემდგომი პროცესები. მე ხა ვცდილობ გავაზიარო ეკრანზე პრეზენტაცია. აი ხა თქვენ იხილავთ თქვენთვის მომზადებულ ჩემს საპრეზენტაციო მასალას.
ხედავთ ეკრანზე უკვე მარცხნივ უიმეთრამეტეს, რომლის შემდეგაც საფრანგეთში 1824 წელს მოვიდა შავ მეათე დაი აღმოჩნდა, რომ შავ მეათე კიდევ უფრო მეტად რეაქციული პოლიტიკის გამტარებელი მონარქია იყო. მან იმ თავითვე დაიწყო ქვეყანაში თავადაზნაურობის და ეკლესიის რეაბილიტაცია. მან პოზიციების აღდგენის მიზნით, აღნიშნული სოციალური ფენის პოზიციების აღდგენის მიზნით, მეტად შეზღუდა ბურჟუაზიის და დაბალი სოციალური ფენის ინტერესები, სულ უფრო და უფრო მყიფეხდებოდა კონსტიტუციით მათთვის მინიჭებული უფლებები და საკუთრების ხელშეუხებლობის პრინციპებიც. შავ მეათის პოლიტიკური დისკრიმინაციის სამიზნე ზომიერი თუ ლიბერალი პოლიტიკოსები, რესპუბლიკელები აღმოჩნდნენ, რომლებიც ნელ-ნელა სახელმწიფოს სადავეებს ჩამოაცილა მეფის პოლიტიკამ და, როგორც უკვე აღნიშნეთ, ნელ-ნელა სულ უფრო და უფრო გაიზარდა ეკლესიის გავლენა საზოგადოებრივ ცხოვრებაზე. აქტიურად იქნა ეკლესია ჩარეული ქვეყნის საგანმანათლებლო პროცესშიც და აი საეკლესიო სიმბოლოების შეურაცხყოფა საფრანგეთში ძალიან მკაცრად სიკვდილითაც ირჩებოდა. საკმაოდ დიდი ფინანსური რესურსი მოხმარდა შავ მეათეს გადაწყვეტილებით უცხოეთიდან დაბრუნებული არისტოკრატიის კომპენსაციებსაც. ცხადია, ასეთი კონსერვატორული რადიკალური პოლიტიკური ნაბიჯები საზოგადოების დიდი ნაწილის უკმაყოფილებას იწვევდა საფრანგეთში და დაძაბულ პოლიტიკურ ვითარებას. დაემთხვა ისიც, რომ 1830 წელს მეფის მიერ პარლამენტის ქვედა პალატა დათხოვნილ იქნა და ახალი არჩევნები იქნა ჩატარებული. თუმცა არჩევნებში ისევ ოპოზიციურმა ძალებმა გაიმარჯვა და ლუი მეათე უკაცრავად შავ მეათე ართმობდა პოზიციებს და ის კვლავ ცდილობდა რევანშის პოლიტიკის გატარებას და ახლად არჩეული პარლამენტის ქვედა პალატის ისევ დათხოვნას. შავ მეათემ 1830 წელს გამოიყენა 1814 წლის საკონსტიტუციო ქარტიის მე-14 პუნქტი, რომელიც საჭიროების შემთხვევაში სახელმწიფოს კანონმდებლობის დაცვის და უშიშროებისთვის აუცილებელი წესრიგის დამყარებას გულისხმობდა. ანუ აი ამ პუნქტის მიხედვით მეფეს პრაქტიკულად საშუალება ეძლეოდა ერთპიროვნულად მიეღო გადაწყვეტილება ყოველგვარი საკანონმდებლო ორგანოს გვერდის ავლით და დაითხოვა კიდეც შავ მეათემ პარლამენტი საარჩევნო კანონის შეცვალა, რომლის საფუძველზეც უკვე შეძლებულ ბურჟუაზიას არჩევნებში მონაწილეობის უფლება წაერთვა. ხმის მიცემის უფლება მხოლოდ მიეცათ მათ, ვისაც 300 ფრანკის გადახდა შეეძლოთ. ასეთები კი მხოლოდ დიდარი მიწათმფლობელები და ძალიან მსხვილი ბურჟუაზია იყო. მეფემ გაუქმა პრესის თავისუფლება და 10 დიდი გაზეთის დახურა. აი ამ გაზეთების დახურვის შესახებ ბრძანება მეფემ 1826 წლის 26 ივლისს გამოაქვეყნა და მეორე დღესვე პარიზის ქუჩები გამოვიდა გაივისო უკვე პროტესტანტი ჟურნალისტებით, მუშებით, რომლებთაც დაკარგეს სამსახური. აი ამ ჟურნალ გაზეთების სტამბების დახურვის გამო ჟურნალისტების, მუშების საპროტესტო ტალღის პარალელურად ქუჩებში გამოვიდნენ უკვე რესპუბლიკელებიც, რომელთაც ხელმძღვანელობდა ლაფაიეტი. ლიბერალებიც გააქტიურდნენ პარალელურად ბარიკადებზე. აქ ჩანდა უკვე მათი ლიდერი ლუი ფილიპ ორლეანელიც, რომელსაც ბურჟუაზიის დიდი ნაწილი უჭერდა მხარს. მეფე აჯანყებულების წინააღმდეგ სამხედრო ძალას გზავნიდა, თუმცა მეფის ჯარი თავს არიდებდა პროტესტანტებთან სამხედრო შეჯახებას და საკმაოდ დიდი ნაწილიც მათ მხარეზე გადადიოდა. და 1830 წლის 30 ივლისს აჯანყებულებმა აიღეს მეფის სასახლე და ამით მეორე რევოლუციაც დასრულდა საფრანგეთში. რევოლუციონერებმა დროებითი მთავრობა ჩამოაყალიბეს, სამხედრო მინისტრად ლაფაიეტი დანიშნეს, შავ მეათე რევოლუციონერებს თავის შვილის სასარგებლოდ გადადგომას თავაზობდა
თუმცა ახალმთავრობას უკვე თავისი კანდიდატი ზომიერი ლუი ფილიპე ორლეანელი ყავდა შერჩეული ამ მონარქის ჩასანაცვლებლად. 1830 წლის საფრანგეთის მეორე რევოლუციის შედეგად საბოლოოდ დაემხო ბურბონთა მმართველობა და უკანასკნელი ბურბონი მეფე შარლ მეათე შოტლანდიაში გაიქცა. საფრანგეთის ტახტზე ავიდა ლუი ფილიპე ორლეანელი, ზომიერი პოლიტიკოსი, რომელსაც ტიტულატურაში ხალხის ნებით ჩაეწერა და ამით ჩაენაცვლა ბურბონთა მეფის ტიტულს ღვთის კურთხევით საფრანგეთის მეფედ. კვლავ აღდგა რევოლუციური სამფეროვანი დროშა ქვეყანას, მეფეს კი აეკრძალა ძირითადი კანონების გაუქმება, ასევე გაუქმდა ცენზურა. საარჩევნო ცენზმა დაიწია და 300 ფრანკის ნაცვლად 200 ფრანკი შეადგინა, რითაც 100,000-ით გაიზარდა ამ მრჩეველთა რაოდენობა. თუმცა მაინც უნდა აღინიშნოს, რომ ყველაზე მეტად ამ რევოლუციით სხულმა ბურჟუაზიამ გაიუმჯობესა პოზიციები, სწორედ მან ჩაანაცვლა არისტოკრატია სახელმწიფოს მართვის სადავეებში. საფრანგეთის რევოლუციამ კი თავის მხრივ ბიძგინიცა ევროპის მცირეერების ბრძოლას ეროვნული დამოუკიდებლობისთვის. თქვენ გახსოვთ 1815 წელს ვენის კონგრესზე თავის ნების საწინააღმდეგო შეუერთდეს ნიდერლანდების სამეფოს და ამ დროიდან მოყოლებული არგანელებულა ბელგიელ ხალხში დამოუკიდებლობისთვის სწრაფვა. 1830 წლის საფრანგეთის ივლისის რევოლუციას მოყვა ბელგიაში 24 აგვისტოს საყოველთაო გამოსვლები. ეს გამოსვლები შემდეგ უკვე გადაიზარდა ნიდერლანდების მეფის ვილჰემ პირველის ჯართან შეჯახებაში. საბოლოოდ ბელგიელების მიერ დაწყებულმა რევოლუციამ წარმატებას მიაღწია. საყურადღებოა ის, რომ ბელგიის და ნიდერლანდების საკითხი ისევ დიდი სახელმწიფოების, კერძოდ ინგლისის, საფრანგეთის, რუსეთის, პრუსიისა და ავსტრიის მიერ იყო გადაწყვეტილი, ოღონდ ამჯერად არა ვენის, არამედ ლონდონის კონფერენციაზე და ერთთვიანი მსჯელობის შემდეგ წამყვანმა სახელმწიფოებმა აღიარეს ბელგიის დამოუკიდებლობა. 1831 წელს ბელგიელებს უკვე თავიანთი კონსტიტუცია ჰქონდათ მიღებული, რომლის საფუძველზეც ქვეყანაში კონსტიტუციური მონარქია მყარდებოდა და სამეფო ტახტზე ავიდა ლეოპოლდ საქსენ-კობურგ-გოთი. ასე რომ ბელგიის რევოლუცია, რომელიც შინაარსობრივად სწორედ ეროვნულ გამათავისუფლებელი ხასიათის იყო, წარმატებით დასრულდა და ამოდით ახლა გავიხსენოთ ჩვენ ასევე ვენის კონგრესი და ის თუ როგორ გადაწყდა პოლონეთის ბედი ამ კონგრესზე. უნდა გახსოვდეთ, რომ პოლონეთის დიდი ნაწილი, ვარშავის საჰერცოგოდ, თქვენ ხედავთ უკაზე, ნახეთ რა მხელა ნაწილი, რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში შევიდა და მის მეფეს, რუსეთის, პოლონეთის მეფედ, რუსეთის იმპერატორი ცხადდებოდა. და ეს საფრანგეთის 1830 წლის ივლისის რევოლუციის მოკვეთი პოლონეთის ეროვნულ გამათავისუფლებელ მოძრაობის ბიძგად იქცა. 1831 წლის 25 იანვარს პოლონეთის სეიმმა დაუმორჩილებლობა გამოუცხადა რუსეთის იმპერატორს ნიკოლოს პირველს, რომელმაც საფრანგეთის რევოლუციის იმპორტირების შიშით პოლონეთის არმიის გაუქმება გადაწყვიტა. 1831 წლის 25 თებერვალს ვარშავის გარეუბანში, გროჩოვში მოხდა საბოლოო დაპირისპირება პოლონელთა 40,000-იანი ჯარის და რუსეთის 115,000-იან არმია შორის. ცხადია, ამ ბრძოლაში პოლონელები დამარცხდნენ და ამეტად საინტერესო სატირული პლაკატი არის თქვენს წინაშე იმ ეპოქაში შექმნილი, რომელიც აი ამ სათაურით არის ცნობილი: სიმშვიდე სუფევს პოლონეთში. ფიქრობ, კარგად გამოხატავს აი პერიოდის პოლონეთის მდგომარეობას
პერიოდში პოლონეთის რევოლუციის მარცხს. ლოკალური ანტიცარისტული აჯანყებები დაიწყო რუსეთის იმპერიაში, კერძოდ ლიტვაში, ბელორუსიაში, უკრაინაში, რომლებიც ცხადია განწირული იყო დამარცხებისთვის და ცხადია ვამბობ იმიტომ, რომ ძალები დაპირისპირებულ მხარეებს შორის საგრძნობლად უთანასწორო იყო. ნიკოლოზ პირველმა თავის მრავალრიცხოვანი არმიით პრაქტიკულად ყველგან სისხლში ჩააღშო ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობა. ამჯერად რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ მებრძოლი პოლონეთი უკვე საერთაშორისო მხარდაჭერის გარეშე აღმოჩნდა ბელგიისაგან განსხვავებით. 30-წლიანი რევოლუციური ტალღის გაგრძელება იყო საფრანგეთის რევოლუცია, უკაცრავად საბერძნეთის რევოლუციაც. საბერძნეთი წარმოადგენდა ოსმალეთის იმპერიას და ჯერ კიდევ 1821 წელს დაიწყო ბრძოლა ბერძნების ოსმალთა ბატონობის წინააღმდეგ. 1827 წლიდან კი საბერძნეთს უკვე მხარდაჭერა გამოუცხადა საფრანგეთმა, დიდმა ბრიტანეთმა და რუსეთმა. ევროპელთა კეთილგანწყობა ბერძნებისადმი მხოლოდ მათი კულტურისადმი აღტაცებული დამოკიდებულებით არ იყო მოტივირებული. ვენის კონგრესზე საუბრისას ჩვენ აღნიშნეთ, რომ რუსეთის მიზანი იყო ბოსფორ დარდანელის უტევების ხელში ჩაგდება და ხმელთაშუა ზღვაში წამყვანი პოზიციების დაკავება. თავის მხრივ ბრიტანეთსაც არ უნდოდა დაეთმო თავისი ჰეგემონის როლი ზღვაზე, ასე რომ ევროპის დიდ სახელმწიფოებს სურდათ ოსმალეთის დასუსტება და მისი გაძევება ბალკანეთიდან და ასევე ხმელთაშუა ზღვიდან. 1827 წლის 20 ოქტომბერს მოკავშირეებმა ოსმალეთი, რომელსაც თავის მხრივ ხარს უჭერდა ეგვიპტე, ნავარინოს საზღვაო ბრძოლაში დაამარცხეს, მეხედავთ ნავარინოს. აქ ერთმანეთს დაუპირისპირდა ერთის მხრივ ოსმალეთის და ეგვიპტის გაერთიანებული არმადა და მეორეს მხრივ ბრიტანული, ფრანგული, რუსული საზღვაო ძალები. უნდა აღინიშნოს, რომ ეს იყო იალქნიანი გემების უკანასკნელი ბრძოლა ევროპაში და ნავარინოს ბრძოლა საბოლოოდ დასრულდა ოსმალეთის დამარცხებით. დასავლეთ ევროპის გემები გაცილებით უკეთ იყვნენ აღჭურვილნი და შესაბამისად შედეგმაც არ დააყოვნა. საბოლოოდ კი 1822 წელს კონსტანტინოპოლის ზავის საფუძველზე დიდმა ბრიტანეთმა, რუსეთმა, საფრანგეთმა და მათთან ერთად იძულებით ოსმალეთმაც აღიარა საბერძნეთის დამოუკიდებლობა. მოდით ახლა ისევ საბერძნეთს, საფრანგეთს დაუბრუნდეთ. 1830 წლის რევოლუციის შედეგად ჩვენ ნახეთ, რომ ქვეყანაში შენარჩუნდა კონსტიტუციური მონარქია, თუმცა ტახტზე უკვე ავიდა არა ბურბონი, არამედ ლუი ფილიპე ორლეანელი, რომელიც ტიტულატურაში ხალხის ნებით იყო ანგარიშვალდებული, პასუხისმგებელი სწორედ ხალხის წინაშე. რევოლუციამ არ მოიტანა ქვეყანაში ის შედეგები, რასაც მოელოდა საზოგადოების ფართო მასები. ლუი ფილიპე ორლეანელის მმართველობისას გატარებული რეფორმები ძირითადად სხვილი ბურჟუაზიის წარმომადგენლებისთვის იყო განკუთვნილი. სხვილმა ბურჟუაზიამ იხეირა, ხოლო საშუალო ფენა, მუშათა კლასი, გლეხები ისევ გაჭირებულ ყოფაში ცხოვრობდნენ. მძიმემ სოციალური მდგომარეობას კიდევ ემატებოდა პოლიტიკური უფლებობაც. არჩევნებში პოლიტიკურ ცხოვრებაში მონაწილეობის უფლება 170,000 კაცს ჰქონდა მხოლოდ, რაც იმას ნიშნავდა, რომ ყოველი 200 კაციდან მხოლოდ ერთ მოქალაქეს და ისიც მამაკაცს ენიჭებოდა ხმის მიცემის უფლება. და აი რევოლუციიდან მეორე წელსვე, 1831 წლიდანვე იწყება საპროტესტო გამოსვლები სოციალურ ნიადაგზე. თავიდან ლიონის აბრეშუმის ქართმის მუშები აპროტესტებდნენ 18 საათიან სამუშაო დღეს და დაბალ ხელფასს. შემდეგ უკვე 1834 წელს დაიწყო მუშათა მასობრივი გამოსვლები. ლიონის გარდა უკვე პარიზიც მოიცვა.
იქნა ხალხის აჯანყებებმა, სოციალურ მოთხოვნებს ნელ-ნელა ემატებოდა პოლიტიკური მოთხოვნებიც, კერძოდ საარჩევნო სისტემის რეფორმასთან დაკავშირებით. ხელისუფლების ავტორიტეტი ნელ-ნელა ეცემოდა და ამის პარალელურად კი იზრდებოდა ბონაპარტისტული განწყობები ქვეყანაში. ანტისახელისუფლებო გამოსვლებში ჩართული აღმოჩნდა ნაპოლეონ ბონაპარტეს ძმისშვილი ლუი ნაპოლეონ ბონაპარტე. მალე ის აჯანყებულთა ერთ-ერთ ფავორიტად იქცა, რომელიც საზოგადოების ცნობიერებაში ბიძამისთან, ნაპოლეონ ბონაპარტესთან და თავისუფლებისა და სამოქალაქო უფლებების დაცვასთან ასოცირდებოდა. ლუი ნაპოლეონ შემდგომში უკვე მესამის მცდელობა, ორი მცდელობა სახელმწიფო გადატრიალების, კერძოდ 1811 და 1840 წლის უშედეგოდ დასრულდა, მას სამუდამო პატიმრობა მიესაჯა, თუმცა მან შეძლო ინგლისში გაქცევა. ფილიპე ორლეანელმა ბონაპარტისტების ძმის მიღების მიზნით 1840 წელს ნაპოლეონის ნეშტიც კი ჩამოასვენა წმინდა ელენეს კუნძულიდან და საფრანგეთში დაკრძალა. თუმცა ეს არ იყო საკმარისი ხალხის ფართო მასების გულის მოგებისთვის და მე-19 საუკუნის 40-იან წლებში საფრანგეთში ყოველწლიურად მძიმდებოდა მოსახლეობის მდგომარეობა. 1847 წელს მოუსავლიანი წელიწადი იყო საფრანგეთში, ამის გამო სურსათზე ფასები გაიზარდა, განსაკუთრებით დეფიციტი შეიმჩნეოდა პურზე და აი აქ ძალიან არაადეკვატურად მოიქცა მეფე, იმის ნაცვლად, რომ უცხოეთიდან შემოეტანა შედარებით იაფი ხორბალი, მან აკრძალა ხორბლის იმპორტი და მოსახლეობა აიძულა საფრანგეთში ძვირადღირებული პურის შესყიდვა. ფინანსური კრიზის, ფრანგი მუშების, მუშათა კლასის დიდი ნაწილის შიმშილი მოყვა ქვეყანაში. რევოლუციურ გამოსვლების ერთ-ერთი ლიდერი გახდა ფრანგი სოციალისტი ლუი ბლანი, რომელიც შექმნილი სოციალური კრიზისიდან გამოსავალს ხედავდა სახელმწიფოს მხრიდან ეკონომიკაში ჩარევასა და მისი მხრიდან რეგულირებაში. კერძოდ, სოციალისტი ლუი ბლანი ფიქრობდა, რომ ხელისუფლებას უნდა შეექმნა საწარმოები, ეგრეთ წოდებული ნაციონალური საწარმოები, მოეხდინა კერძო საწარმოების ნაციონალიზაცია და აი სახელმწიფოს მიერ შექმნილ აი ამ საწარმოებში დაესაქმებინა უკვე მუშათა კლასი, უმუშევრები უფრო სწორად. 1847 წელს საპროტესტო აქციათა ახალი ტალღა დაიწყო უკვე მარსელსა და ბურტოში, რომელსაც უკვე ლუი ბლანი ხელმძღვანელობდა, მონარქიის წინააღმდეგ და მომიტინგეებს რევოლუციისკენ მოუწოდებდა. მეფე ლუი ფილიპე ორლეანელმა ლუი ბლანი მოღალატედ გამოაცხადა, ხოლო მისი და ლუი ნაპოლეონის მხარდამჭერები შუა საუკუნეებში მცხოვრებ გლეხებად მოიხსენია, ამან კიდე უფრო მეტად აღაშფოთა მოსახლეობა და პროტესტი მეფის წინაშე და მათ კიდე უფრო ახალი ემოციით და ახალი მოტივაციით დაიწყეს გამოსვლები 1848 წლის თებერვალში. უკვე დაიწყო აჯანყებაც. საფრანგეთის პრემიერ-მინისტრი ფრანსუა გიომი ამბობდა, რომ ეს იყო რევოლუცია და მის ჩასახშობად საკმაოდ დიდი ჯარი გაგზავნა როგორც პარიზში, ისე ლიონში, მარსელში, საფრანგეთის ყველა ქალაქში, სადაც საპროტესტო აქციებს ჰქონდა ადგილი, მოსახლეობა ქალაქებში ბარიკადებს აგებდა, მთავრობა პრაქტიკულად მარტო უმკლავდებოდა ქვეყნის შიდა არეულობას, ვინაიდან მას ევროპიდან დამხმარე მოკავშირე ძალა არ ყავდა. ამ პერიოდში ავსტრიასა და პრუსიაშიც დაწყებული იყო რევოლუციური გამოსვლები და ამ აღნიშნული ქვეყნების მონარქებსაც სერიოზული პრობლემები ჰქონდათ საკუთარ ქვეყანაში. 22 თებერვალს უკვე ლუი ფილიპე ორლეანელმა აკრძალა დემონსტრაციის ჩატარება, რომელსაც უნდა მოეთხოვა საარჩევნო კანონმდებლობის რეფორმა. ორლეანელის აკრძალვას კი მეორე დღეს, 23 თებერვალს პარიზში ახალი ბარიკადები მოყვა. ნაციონალური გვარდია მათ წინააღმდეგ გაგზავნილი ხალხის მხარეს გადადიოდა და
25 თებერვალს უკვე მეფე თავისი ოჯახით ინგლისში, დედოფალ ვიქტორიასთან გაიქცა. საფრანგეთი უკვე მეორე რესპუბლიკად გამოცხადდა. ანუ საფრანგეთში მესამე რევოლუცია განხორციელდა და მესამე რევოლუციის საფუძველზე დაემხო მონარქია, კონკრეტულად კონსტიტუციური მონარქია და უკვე საფრანგეთი კვლავ რესპუბლიკურ სახელმწიფოდ იქცა. 25 თებერვალს შეიქმნა დროებითი მთავრობა, რომელიც შეძლებული ბურჟუაზიიდან რესპუბლიკელებით დაკომპლექტდა. ლუი ბლანი ეკონომიკის მინისტრად დაინიშნა, რომელსაც მუშათა საკითხები უნდა მოეგვარებინა. შეგახსენებთ, რომ ლუი ბლანი სოციალისტი იყო. ეკონომიკური კრიზისის დასაძლევად დროებითმა მთავრობამ და ცხადია ლუი ბლანის ხელმძღვანელობით შემოიღო ეროვნული სახელოსნოების გეგმა. კერძოდ, როგორც უკვე ზემოთქვით, სახელმწიფო მთავარ შექმნა ნაციონალური საწარმოები და იქ დაასაქმა მუშები. ნაწილი მუშათა კლასი მიწის სამუშაოებზე დაასაქმა, ნაწილსაც კი, რომლის დასაქმებაც ვერ შეძლო, დღეში 1 ფრანკით ეხმარებოდა, ხოლო მუშები, რომლებიც მიწას ხდიდნენ, მათ ყოველდღურად 2 ფრანკს უდიდა სახელმწიფო. სოციალური პროგრამის პარალელურად დროებითმა მთავრობამ თანასწორი ხმის მიცემის უფლება მიანიჭა ყველა მამაკაც. აპრილში ნაციონალური კრების არჩევნების ჩატარდა და უკვე 9 მილიონმა ამომრჩეველმა მიიღო ამ არჩევნებში მონაწილეობა. ხმების უმრავლესობა კი ბურჟუაზიამ მიიღო, რომელიც თავის მხრივ არ ემხრობოდა სოციალისტი ლუი ბლანის რეფორმას, სახელმწიფო სახელოსნოების პროგრამას, რადგან ის არ იყო მომგებიანი. რეალურად ლუი ბლანის დასაქმების პროგრამა მართლაც ვერ ამართლებდა, რადგან საფრანგეთის ისედაც მწირი ბიუჯეტი ვეღარ უძლებდა უკვე ამ არამომგებიან სოციალურ პროგრამას. ძალიან დიდი ფინანსები ხარჯებოდა მუშების დახმარებაზე, მათ უმშევრობის კომპენსაციაზე და აი ნაციონალურმა კრებამ საბოლოოდ დახურა ლუი ბლანის რეფორმის საფუძველზე გახსნილი საწარმოები. ახლა რაც შეეხება საწარმოებიდან დათხოვნილ მუშებს, სახელმწიფომ შესთავაზა, ან დაბრუნებული იყვნენ სოფლად და დაემუშავებინათ მიწა, ან კიდევ ჯარში დაეწყოთ სამსახური. სანაცვლოდ კი ამ შეთავაზებას პარიზელი მუშების, შეერაღებული მუშების აჯანყება მოყვა 23 ივლისს და აი 1848 წლის 23 ივლისის პარიზელი მუშების აჯანყება ევროპაში მუშათა პირველ რევოლუციად იქნა მიჩნეული. მთავრობამ ლუი ეჟენ კავენიაკის ხელმძღვანელობით ჩაახშო ეს აჯანყება. საკმაოდ დიდი მსხვერპლი მოჰყვა აი ამ ჩახშობის პროცესს. 12 ადამიანი მოყვა. 12000 ადამიანი შეეწირა აი ამ პროცესს და ქვეყანაში არსებულმა მძიმემ მდგომარეობამ მისი სოციალური პროექტის კრახმა ლუი ბლანი აიძულა დაეტოვებინა ქვეყანა. ქვეყანაში სოციალისტური გაზეთების გამოცემაც კი აიკრძალა. ივნისში ახალი კონსტიტუცია შეიმუშავა დროებითმა მთავრობამ, რომელშიც უკვე აღარ იყო გათვალისწინებული მუშათა შრომის უფლებები. ამავე კონსტიტუციით საყოველთაო არჩევნების შედეგად უნდა არჩეულიყო პარლამენტი და აღმასრულებელი ხელისუფალი. კერძოდ, პრეზიდენტი. საფრანგეთში 1848 წლის 10 დეკემბერს პირველად ჩატარდა საპრეზიდენტო არჩევნები. ამ არჩევნებში რესპუბლიკელების კანდიდატი იყო ეჟენ კავენიაკი, რომელიც დამარცხდა ნაპოლეონ მესამესთან საარჩევნო პაექრობაში. ნაპოლეონ მესამე არჩეული იქნა ხმათა 72%-ით. საყურადღებოა ის, რომ არჩევნების წინ ნაპოლეონ მესამე აცხადებდა: ჩემთვის დიდი პატივი იქნება, რომ 4-წლიანი მართველობის შემდეგ ჩემ შემცვლელ გადავცე კონსოლიდირებული სახალხო ხელისუფლება ურყევი თავისუფლებით და უზრუნველყოფილი ნამდვილი პროგრესითო.
გაპრეზიდენტების თანავე ნაპოლეონმა წამყვან პოზიციებზე საკუთარი მომხრეების დანიშნა დაიწყო, რითაც პოზიციების გამყარება მოახერხა. Მან შეავიწროვა რესპუბლიკელთა წარმომადგენლები ხელისუფლებაში და მალევე მოითხოვა მეორე ვადით არჩევის უფლებაც, რაზეც ვარი განუცხადა საკანონმდებლო ორგანომ და ამით განაწყენებულმა პირველმა პრეზიდენტმა 1851 წელს დაითხოვა ეროვნული ასამბლეა. ლუი ნაპოლეონმა დააპატიმრა და გადაასახლა ოპოზიციონერები. 1852 წლის 2 დეკემბერს კი გამოსცა ახალი კონსტიტუცია, რომლის დალითაც პრეზიდენტის ხელში გადადიოდა სენატისა და სახელმწიფო საბჭოს მთელი ძალაუფლება. ყველაფერი იმით დასრულდა, რომ ლუი ნაპოლეონი სენატის მიერ იმპერატორად იქნა გამოცხადებული. ხედავთ თქვენ იმ დროს შექმნილ ილუსტრაციას, როგორ საზეიმო ვითარებაში სამხედრო აღლუმის ფონზე ცხადდება ნაპოლეონ მესამე იმპერატორად და ასე დასრულდა 1852 წელს საფრანგეთის მეორე რესპუბლიკა, 1848 წლის მესამე რევოლუციის მონაპოვარი და დაიწყო საფრანგეთის ისტორიაში მეორე იმპერიის ხანა. რა შეეხება საფრანგეთის მეზობელ მონარქიულ ქვეყანას, გერმანიას, 1840 წელს პრუსიის მეფე გახდა ფრიდრიხ ვილჰემ მეოთხე, რომელმაც სახელმწიფოში რეფორმების გატარება დაიწყო და მან მოიწვია წოდებრივ წარმომადგენლობითი ორგანო ლანდტაგი. ეს უკანასკნელი კი შედგებოდა ქვეყნის პროვინციათა საკრებულოს დეპუტატებისგან. მაგრამ ლანდტაგს ძალიან შეზღუდული უფლებები ჰქონდა, მხოლოდ ფორმალურ ხასიათს ატარებდა, სათათბირო ფუნქციას ატარებდა ლანდტაგი. და აი 1848 წელს ლანდტაგის წევრებმა მეფისაგან მოითხოვეს საყოველთაო არჩევნების ჩატარება. ლანდტაგის უფლებების გაზრდა, ბიუჯეტის კონტროლის უფლების მოპოვება, ნაფიც საჯულთა სასამართლოს ჩამოყალიბება, სასამართლო პროცესის საჯაროობა, პრესის თავისუფლება და მთელი რიგი დემოკრატიული რეფორმების განხორციელება. თავითვე დაითხოვა ლანდტაგი ვილჰემ მეოთხემ. ლანდტაგის დათხოვნას კი უკვე ბერლინში ხალხის გამოსვლა საპროტესტო აქციები მოჰყვა. ქუჩის ბარიკადებიდან ისმოდა უკვე ის მოთხოვნები, რასაც ლანდტაგი აშღერებდა სათათბირო ორგანოში. თანდათან რადიკალურ ხასიათს იღებდა ბერლინში დაწყებული ქუჩის გამოსვლები და ეს გამოსვლები ნელ-ნელა გადაიზარდა მეფის ჯარსა და პროტესტანტებს შორის შეჯახებაში. დაიღვარა სისხლიც. ვილჰემ მეოთხე იძულებული გახდა დათმობებზე წასულიყო და მოსახლეობას ახალი კონსტიტუციის მიღება დაპირდა. ეკონომიკური და სოციალური რეფორმების გატარებაც გადაწყვიტა, ასევე საყოველთაო საპარლამენტო არჩევნებიც უნდა ჩაეტარებინა პრუსიის მეფეს. ბერლინში დაწყებული აჯანყების ტალღა სამხრეთ ჩრდილოეთ გერმანულ სახელმწიფოებსაც მოედო და აი ყველა გერმანული სამეფო სამთავროდან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები შეიკრიბნენ აღმოსავლეთ პრუსიის ქალაქ ფრანკფურტში, სადაც ნაციონალური კრება ჩატარდა და ამ კრებაზე დაიწყეს მსჯელობა გერმანიის გაერთიანების შესახებ და ამ პროცესს კრების აზრით სათავეში სწორედ პრუსია უნდა ჩაბმოდა. 1848 წლის დეკემბერში ფრანკფურტის ნაციონალურმა კრებამ, რომელსაც ფრანკფურტის პარლამენტი ეწოდა, შეიმუშავა დოკუმენტი გერმანელი ხალხის ძირითადი უფლებების შესახებ და დაიწყო მუშაობა ახალ კონსტიტუციაზე, რომელიც საბოლოოდ 1849 წელს შეიმუშავა, დაასრულა კონსტიტუციის მუშაობა. კონსტიტუციის მიხედვით კი გათვალისწინებული იქნა
ფეოდალური პრივილეგიების გაუქმება, ყველა მოქალაქე კანონის წინაშე თანასწორი ხდებოდა, უქმდებოდა წოდებრივი უთანასწორობა. მთავრობა პარლამენტის წინაშე უნდა ყოფილიყო ანგარიშვალდებული და გარდა ამისა კონსტიტუცია ითვალისწინებდა ერთიანი გერმანიის სახელმწიფო შექმნას ავსტრიის გამოკლებით. ფრანკფურტის პარლამენტი, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ სტიპტა პროგრესული კანონები შეიმუშავა კონსტიტუციის სახით, ვერ ახერხებდა მუშათა კლასის პრობლემების მოგვარებას, სოციალური პრობლემების მოგვარებას, იგი ვერ უმკლავდებოდა ეკონომიკურ სირთულეებს, რაც თავის მხრივ თავის სასარგებლოდ გამოიყენა ვილჰელმ მეოთხე. მან არათუ მიიღო ფრანკფურტის პარლამენტის მიერ შეთავაზება, დაეწყო გერმანიის გაერთიანება და ერთიანი გერმანიის სახელმწიფო მეთაური გამხდარიყო, არამედ ფრანკფურტის პარლამენტის წევრთა დევნა, შევიწროება დაიწყო და საბოლოოდ ჯარიც კი გამოიყენა ამ კრების დასაშლელად. 1859 წლის მაისში ფრანკფურტის პარლამენტი საბოლოოდ დაიშალა. რევოლუცია გერმანიაში დამარცხდა. ნაციონალური კრების ნაცვლად კი აღადგინეს ძველი ბუნდესტაგი, რომელმაც გააუქმა ფრანკფურტის კრების მიერ მიღებული კონსტიტუცია და ცხადია დემოკრატიული კანონებიც. დაიწყო რეაქციული პოლიტიკა ქვეყანაში და რევოლუციური ძალების წინააღმდეგ რეპრესიები. ავსტრიაში რა ხდებოდა ამ დროს? ავსტრიაც ცხადია გახდა მონაწილე საერთო ევროპული რევოლუციური პროცესების, უფრო მრავალფეროვანი და მასშტაბური სახე მიიღო ავსტრიის იმპერიაში 58 წლის რევოლუციებმა. თავიდან მინდა შეგახსენოთ, რომ ავსტრიის იმპერია ორი ძირითადი ნაწილისგან შედგებოდა: ჩრდილო-დასავლეთით ავსტრიად და სამხრეთ-აღმოსავლეთით უნგრეთად. ავსტრიის იმპერიაში ცხოვრობდნენ ჩეხები, ხორვატები, სერბები, პოლონელები. და ბერლინის გამოსვლების პარალელურად 1848 წლის 13 მარტს გამოსვლები დაიწყო ავსტრიის დედაქალაქ ვენაშიც. წოდებრივ წარმომადგენლობითი ორგანოს ლანტაკის დეპუტატები ითხოვდნენ კანცლერ მეტერნიხის გადადგომას და კონსტიტუციური მონარქიის შექმნას. ავსტრიაში შეგახსენებთ, აბსოლუტური მონარქია იყო, ისევე როგორც პრუსიაში. ხალხი გამოვიდა ქუჩაში, ბარიკადების აღმართვა დაიწყეს ვენაში, სტუდენტები აქტიურობდნენ განსაკუთრებით, სტუდენტებსა და სამთავრობო ჯარს შორის დაიწყო შეტაკება. შეტაკებებს ხადია მოჰყვა სისხლის ყურაც და 14 მარტს იძულებული გახდა მეტერნიხი გადამდგარიყო და ინგლისში წასულიყო. ხოლო თავად ფერდინანდ ჰაბსბურგი კი იძულებული გახდა დათმობაზე წასულიყო და მანიფესტანტებს დაპირდა ახალი კონსტიტუციის მიღებას, რომლის ძალითაც ავსტრიის იმპერია გამოცხადდებოდა კონსტიტუციური მონარქიის სახელმწიფოდ. ვენის გამოსვლების პარალელურად 1848 წლის 15 მარტს უნგრეთის ქალაქებში ბუდაპეშტში, მაშინ ცალ-ცალკე იყო ბუდაპეშტი და პეშტიც, იწყება გამოსვლები, რევოლუციური მოძრაობა. ჯერ კიდევ 1840 წლიდან უნგრეთის ლიბერალური თუ რადიკალური ძალები ითხოვდნენ ხელისუფლებისგან პრესის თავისუფლებას, გლეხთა უფლებების დაცვას, უნგრული ენის სახელმწიფო ენად გამოცხადებას, კონსტიტუციის შემუშავებას, ეროვნული მთავრობის შექმნას. თუმცა უკვე 1840 წელს უფრო მეტად რადიკალური გახდა ეს მოთხოვნები და უნგრელი რადიკალები ავსტრია-უნგრეთის იმპერიიდან უნგრეთის გამოყოფას მოითხოვდნენ. ეროვნულ გამანთავისუფლებელ მოძრაობას სათავეში ედგა ადვოკატი რადიკალი ლაიოშ კოშუტი და ცნობილი პოეტი შანდორ პეტეფი. ეს უკანასკნელი 1847 წლიდან ხელმძღვანელობდა
უნგრელთა ეროვნგამთავისუფლებელ ორგანიზაციას, ახალგაზრდა უნგრეთის ორგანიზაციას, შანდორ პეტევმა შექმნა დემოკრატიული ლიტერატურისთვის მებრძოლ ახალგაზრდა მწერალთა ჯგუფი და იყო პეშტის რევოლუციური მოძრაობის ლიდერიც. უნგრელებმა შეძლეს პირველ ეტაპზე გამარჯვება, მათმა ჯარმა ავსტრიის იმპერატორი აიძულა დათანხმებული იყო კონსტიტუციური მონარქიის შექმნას, უნგრეთში ავტონომია გამოცხადდა, უნგრელებმა ეროვნული პარლამენტი, სეიმი შექმნეს ქალაქ პეშტში და უფრო მეტიც, მალე უნგრეთის რევოლუციურმა ლიდერებმა გამოაცხადეს უნგრეთის რესპუბლიკა და პირველი პრეზიდენტიც აირჩიეს, კერძოდ ლაიოს კოშუტი. უნგრეთის რევოლუციის პარალელურად სერბებმაც, ჩეხებმაც დაიწყეს გამოსვლები, ჩეხები ითხოვდნენ პრაღაში საკუთარი სეიმის დაარსებას და გერმანელებთან უფლებრივ გათანაბრებას. ვილჰელმ პირველი უკვე სიტუაციის კონტროლს კარგავდა, მას ძალიან უჭირდა პროცესების მართვა და იძულებული გახდა პოლიტიკური კრიზისის, პოლიტიკური მდგომარეობის კრიზისიდან გამოსაყვანად რეაქციური პოლიტიკის განხორციელება დაეწყო. მან გამოიყენა ნაძლიერი სამხედრო ძალები და ვენაში დაწყებული აჯანყება სისხლში ჩაახშო. ამავე დროს გააუქმა ახალი კონსტიტუცია, რითაც კონსტიტუციური მონარქია ცხადდებოდა ქვეყანა და ისევ აბსოლუტური მონარქია დააბრუნა სახელმწიფოში. ამის შემდეგ უკვე იმპერატორი უნგრეთში გადავიდა, უნგრეთის ეროვნგამთავისუფლებელი მოძრაობის წინააღმდეგ დაიწყო ბრძოლა და მას სერიოზული დახმარება გაუწია უკვე რუსეთის იმპერატორმა ნიკოლოზ პირველმა. მან 100,000 კაციანი არმია გაუგზავნა უნგრელების რევოლუციის ჩასახშობად. უნგრეთის არმია უძლური აღმოჩნდა ცხადია მრავალრიცხოვანი რუსულ ავსტრიული არმიის წინაშე და საბოლოოდ დამარცხდა. ამ ბრძოლაში დაიღუპა კაზაკებთან შეტაკებისას შანდორ პეტევი, ხოლო კოშუტი ამერიკის შეერთებულ შტატებში გაიქცა. უნგრეთმა პრაქტიკულად 1848 წლამდე არსებული ავტონომიური უფლებებიც კი დაკარგა. ვილჰელმ პირველის რეაქციულმა პოლიტიკამ კიდევ უფრო დაამძიმა კოლონიებში სოციალურ-პოლიტიკური ვითარება. როგორც ხედავთ, ვენაში დაწყებული რევოლუცია, რომლის მიზანიც იყო სამოქალაქო უფლებების დამკვიდრება, აბსოლუტური მონარქიის შეზღუდვა, დემოკრატიული რეფორმების განხორციელება, მრავალეროვანი იმპერიის სხვადასხვა ნაწილში ეროვნულ რევოლუციებად გარდაიქმნა და უკვე მასშტაბურ მოვლენად იქცა. ვენის კონგრესის შედეგებიდან ჩვენ ვიცით, რომ ავსტრიის იმპერიას გადაეცა ნაპოლეონის ხელში გაერთიანებული იმპერია, რომელიც ისევ დააქუცმაცა ვენის კონგრესმა სამეფო სამთავროებად და შედეგად მიუღეთ პიემონტ, სარდინიის, ტოსკანის, ორი სიცილიის, ანუ ნეაპოლის, ლომბარდიის, ვენეციის სამეფო სამთავროები. ჯერ კიდევ 20-იან წლებში დაიწყო იტალიაში ფარული იატაქვეშეთში ეროვნული მოძრაობა, რომელსაც საშუალო ფენის წარმომადგენლები, მეცნიერები, ექიმები, მრეწველები, ადვოკატები ედგნენ სათავეში. იტალიელების ეროვნგამთავისუფლებელი მოძრაობას ორი მიზანი ჰქონდა: იტალიის გაერთიანება და გათავისუფლება ავსტრიის იმპერიისგან. 1821-1830 წლების ამბოხებები, რომელიც სიცილიასა და პიემონტ სარდინიაში მიმდინარეობდა, ავსტრიის იმპერიამ იარაღი ჩააღშო. ავსტრიის რეაქციულ პოლიტიკა კაცრად აკონტროლებდა და ებრძოდა იტალიელთა რევოლუციურ მოძრაობებს, ეროვნგამთავისუფლებელ ორგანიზაციებს. 1830 წლიდან იტალიელთა ბრძოლას დამოუკიდებლობისთვის სათავეში ჩაუდგა ფილოსოფოსი და პოლიტიკური მოღვაწე ჯუზეპე მაცინი, რომელმაც მარსელში 1831 წელს დააფუძნა ფარული პატრიოტული ორგანიზაცია ახალგაზრდა იტალია.
მაძინი და მისი ორგანიზაციის მიზანი იყო იტალიის ავსტრიისაგან გათავისუფლება და ერთიანი სუვერენული სახელმწიფოს შექმნა. თუმცა მაძინის აზრით ეს უნდა მოხდარიყო მხოლოდ და მხოლოდ რევოლუციური გზით, რომელშიც მოსახლეობის ყველა სოციალური ფენა მიიღებდა მონაწილეობას და ავსტრიის წინააღმდეგ იტალიელებს გაერთიანებულ იტალიას უნდა დაეწყო პარტიზანული ბრძოლა დამოუკიდებლობისთვის. 30-40-იან წლებში აქტიურად დაიწყო უკვე მაცინისტური ფარული ორგანიზაციების ქსელის გაფართოება იტალიაში და უკვე სულ უფრო და უფრო მასშტაბური ხდებოდა ანტი-ავსტრიული განწყობა და საზოგადოების მსაუბა რევოლუციისათვის. საერთო მიზნის მიუხედავად ეროვნულ მოძრაობაში აზრთა სხვადასხვაობა იყო უკვე თავისუფალი ერთიანი იტალიის მომავალ პოლიტიკური წყობილების შესახებ. ნაწილი ეროვნული მოძრაობის ლიდერთა ნაწილი მიიჩნევდა, რომ გაერთიანებული თავისუფალი იტალია უნდა ყოფილიყო კონსტიტუციური მონარქიის ერთიანი ცენტრალიზებული სახელმწიფო. აი ამ აზრს ძირითადად ლიბერალები იზიარებდნენ, ხოლო რადიკალური რესპუბლიკელები კი მხარს უჭერდნენ იტალიის რესპუბლიკას ფედერაციული პრინციპით მოწყობას. პოლიტიკური უთანხმოება რევოლუციონერებს შორის ცხადი აფრკოლებდა იტალიელთა საერთო ეროვნული მოძრაობის წარმატებას ავსტრიის წინააღმდეგ ბრძოლაში. მიუხედავად ამისა, 1848 წელს იწყება აქტიური გამოსვლები კუნძულ სიცილიაზე, ნეაპოლის სამეფოს დედაქალაქ პალერმოში, რომელსაც პროავსტრიული ორიენტაციის ბურბონები მართავდნენ. რევოლუციამ სიცილიაში გაიმარჯვა, რევოლუციონერებმა ბურბონთა მმართველობა დაამხო და დროებითი მთავრობა შექმნა. შემდგომ უკვე რევოლუციური ტალღა ჩრდილოეთ და ცენტრალურ იტალიაშიც აზრდა. ამბოხებულებმა ტოსკანაში, რომშიც გაიმარჯვეს, მათ რომიდან პაპი განდევნეს და რომი რესპუბლიკად გამოაცხადეს. აჯანყებულებს მიემხრო პიემონტ სარდინიის მეფე კალო ალბერტი. შეგიძლიათ უკაზე თვალი გადევნოთ პროცესებს. პიემონტ სარდინიის მეფე კალო ალბერტი, რომელიც იმთავითვე სიმპატიით იყო განწყობილი ეროვნული გამათავისუფლებელი მოძრაობის რევოლუციის მიმართ, მან ახალი კონსტიტუციასაც მოაწერა ხელი, რითაც სამოქალაქო უფლებები კიდევ უფრო გაუფართოვა თავის მოსახლეობას და დაიწყო მზადება ხალხთან ერთად ავსტრიელებთან მოსალოდნელი დაპირისპირებისთვის. 1849 წელს აჯანყებულების წინააღმდეგ, რომელთაც თითქმის მთელი იტალია დაეკავებინათ უკვე, გაერთიანდა ნეაპოლის მეფე ფერდინანდი. ჩვენ ვიცით, რომ ის აჯანყებულებმა, რევოლუციონერებმა დაამხეს და ამ ფერდინანდს უსუმაგრებდა ავსტრია, მას შეუერთდა ესპანეთის და საფრანგეთის სამხედრო ძალები და ერთიანი ძალებით შეუტიეს რომს. ერთი თვე იცავდნენ რევოლუციონერები რომს მაძინისა და ჯუზეპე გარიბალდის მეთაურობით. საბოლოოდ რეაქციულმა ძალებმა მაინც შეძლეს რომის აღება. 1800 მოდერატორს თხო შემახსენოს, ისმის თუ არა, გრძელდება თუ არა საგაკვეთილო პროცესი. გონი რაღაც პრობლემა შეექმნა. კარგით, მოდი მე მაინც გავაგრძელებ. მგონი რაღაც პრობლემა არის სერიოზული.
სავარაუდოდ ისევ აღდგა. Ხო, რაღაც გაურკვევლობა იყო უკაცრავად და მაშასე ვაგრძელებთ ჩვენ თემას და ნახეთ, რომ სამწუხაროდ რევოლუციონერები დამარცხდნენ, დაკარგეს მათ რომი რეაქციულმა ძალებმა, ფრანგული, ესპანური ძალების მხარდაჭერით დაამარცხეს სამხრეთ და ცენტრალურ იტალიაში რევოლუციური მოძრაობა და აი 1859 წელს ჩრდილოეთ იტალიაში ავსტრიის ჯარებმა კუსტოზის ბრძოლაში კალო ალბერტის სამხედრო ნაწილებიც დაამარცხეს და პიემონტ სარდინიის მეფეს შემოერთებული ლომბარდია და ვენეციაც წაართვეს. იტალიის რევოლუცია დამარცხდა 1859 წელს, თუმცა ეს მარცხი მაინც დროებითი იყო. წინ იტალიას ელოდა რისორჯიმენტო, გაერთიანების, განახლების წარმატებული წლები. ეხლა მე მინდა თქვენ იმისთვის, რომ არ დავიკარგოთ დროსა და სივრცეში, სივრცეში არა, მაგრამ დროში არ მოხდეს რაღაც მოვლენების აღრევა და მიღებული ინფორმაციის მობილიზება, ორგანიზება მოვახერხოთ, მოდი დავალაგოთ ეხლა ისტორიის დროის ხაზზე საფრანგეთის რევოლუციები, რათა არ აგვერიოს ერთმანეთში და კარგად გავაანალიზოთ, თუ როგორ დასრულდა პირველი, მეორე, მესამე რევოლუცია და მოდით ეხლა უფრო კონკრეტულად მივყვეთ ჩვენი დროის ხაზს და გავიხსენოთ, რომ 1789 წელს 14 ივლისს საფრანგეთში მოხდა პირველი დიდი რევოლუცია. აი დიდი რევოლუცია სწორედ 1789 წლის რევოლუციას ეწოდება. ამ რევოლუციის შედეგად ქვეყანაში დამყარდა კონსტიტუციური მონარქია. შეგახსენებთ, რომ საფრანგეთის პირველი რევოლუციის დროს ქვეყნის მეფე იყო ლუი XVI. აბსოლუტური მონარქია შეიცვალა კონსტიტუციური მონარქიით. 1792 წელს კი, როდესაც ლუი XVI დაამხეს, დასრულდა უკვე კონსტიტუციური მონარქიაც და საფრანგეთში დამყარდა პირველი რესპუბლიკა. 1830 წელს, დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა უკვეს, საფრანგეთში მოხდა მეორე რევოლუცია. 1830 წლის რევოლუციას ივლისის რევოლუციასაც უწოდებენ და ამ რევოლუციის საფუძველზე დაემხო ბურბონების მმართველობა. თუმცა შენარჩუნდა მონარქია, კონკრეტულად კონსტიტუციური მონარქია და ტახტზე აყვანილ იქნა ლუი ფილიპე ორლეანელი. 1848 წლის თებერვლის რევოლუციით კი დაემხო მონარქია და 1848 წლის რევოლუცია, ეს არის უკვე მესამე რევოლუცია. ამ რევოლუციის საფუძველზე დაემხო ლუი ფილიპეს მმართველობა, მთლიანად მონარქია საფრანგეთში და იმდენად ზულდა უკვე, იმდენად მობეზრებული ჰქონდა უკვე ხალხს მონარქიული წყობილება და მისი მავნე შედეგები ქვეყნისათვის, რომ გამწარებულმა ხალხმა ლუი ფილიპე ორლეანელის ტახტიც კი დაწვა საჯაროდ. აი ამ რევოლუციის შედეგად დამყარდა მეორე რესპუბლიკა და მეორე რესპუბლიკაში ისტორიაში პირველად საფრანგეთში ჩატარდა საპრეზიდენტო არჩევნები და აირჩიეს პირველი პრეზიდენტი ნაპოლეონ ბონაპარტე ძმისშვილი ლუი მესამე ნაპოლეონი. ან ჩვენ უკვე 1848 წლისთვის ვიცით საფრანგეთში სამი რევოლუცია. 1789 წლის პირველი რევოლუცია, 1830 წლის მეორე რევოლუცია და 1848 წლის მესამე რევოლუცია და გთხოვთ არაგერიოთ, რომ 48 წლის მესამე რევოლუციის დროს დამყარდა მეორე რესპუბლიკა, ხოლო პირველი რესპუბლიკა დამყარდა 1789 წლის პირველი რევოლუციის შემდეგ, ოღონდ 1792 წელს, როდესაც დაამხეს ლუი XVI-ს
ხელისუფლება. ცხადია, რევოლუციის ძირითადი მიზნები იყო არსებული პოლიტიკური წყობილების შეცვლა ქვეყანაში, დემოკრატიული მართვის პრინციპების შემოტანა, ადამიანთა ძირითადი უფლებების, სიტყვის, გამოხატვის, შრომის, თავისუფლების მოთხოვნა და სწორედ აი ეს პრინციპები იყო ის, რაც ამოძრავებდა საფრანგეთის რევოლუციას და თავის მხრივ ბიჭს აძლევდა კიდევ ქვეყანაში მძიმე ეკონომიკური პირობები, რომელიც მნიშვნელოვნად განსაზღვრავდა პოლიტიკურ ცხოვრებასაც. ახლა რა შეეხება ეროვნულ გამათავისუფლებელ რევოლუციებს, ჩვენ ნახეთ, რომ ბელგიის რევოლუცია, 1830 წლის რევოლუცია ეროვნულ გამათავისუფლებელი შინაარსის იყო, მისი მიზანი იყო პირველ რიგში ნიდერლანდების სახელმწიფოსგან გამოყოფა და დამოუკიდებლობის მოპოვება. ბელგიის რევოლუცია წარმატებით დასრულდა და ევროპამ ცნო მისი დამოუკიდებლობა. პოლონეთის რევოლუციაც ძიმე სოციალური პირობების მიუხედავად მაინც ორიენტირებული იყო რუსეთის იმპერიისგან გამოყოფასა და დამოუკიდებლობაზე. აპოლონეთის რევოლუცია დავმახსოვროთ, რომ მიმართული იყო რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ და მისი მიზანი იყო პოლონეთის დამოუკიდებლობის მოპოვება. იგი მარცხით დასრულდა. ევროპამ მხარი არ დაუჭირა პოლონეთს, ვინაიდან ისინი ანგარიშს უწევდნენ რუსეთის ინტერესებს, რუსეთის ამბიციებს და წამყვანი სახელმწიფოებმა არ მოისურვეს იმპერიული თვალსაზრისით, კოლონიალური პოლიტიკის თვალსაზრისით რაღაც მიმართულებებში თავიანთი პარტნიორი სახელმწიფოს განაწყენება. საბერძნეთის რევოლუციაც ოსმალეთის იმპერიის წინააღმდეგ იყო მიმართული, შეცდომით არის დაფიქსირებული ეკრანზე, ავსტრიის იმპერიის ნაცვლად უნდა ეწეროს ოსმალეთის იმპერია, საბოლოო წარმატებით დასრულდა, თუმცა მივაქციოთ ყურადღება იმას, რომ საბერძნეთის რევოლუცია წარმატებით დასრულდა იმის შემდეგ, რაც ევროპის წამყვანი სახელმწიფოები მას ხაში დაუდგნენ, დაეხმარნენ და პრაქტიკულად მათ მიერ გამართული ბრძოლის საფუძველზე დაამარცხეს საბერძნეთის მთავარი კოლონიური სახელმწიფო ოსმალეთი. უნგრეთის 1848-49 წლების რევოლუცია ავსტრიის იმპერიის წინააღმდეგ იყო მიმართული და გავიხსენოთ, რომ უნგრელი პატრიოტების სოციალურ მოთხოვნებს თან ერთოდა დამოუკიდებლობისაკენ მოწოდება და ისინი მოითხოვდნენ უნგრეთის ეროვნული თავრობის შექმნას და საერთოდ ავსტრიის იმპერიისგან გამოყოფასაც. უნგრეთის რევოლუცია წარუმატებლად დასრულდა, ვინაიდან მოცემულ შემთხვევაში ისიც მარტო აღმოჩნდა ევროპის ძლიერი სახელმწიფოების ხარდაჭერის გარეშე ავსტრიის იმპერიის პირისპირ. იტალიის რევოლუციაც 1848-49 წლებში მიზნად ისახავდა ავსტრიისგან გათავისუფლებას და გაერთიანებას. ან ჩვენს მიერ ახლა გავლილი თემებიდან ნახეთ, რომ უნგრეთის და იტალიის რევოლუციები მიმართული იყო ავსტრიის იმპერიის წინააღმდეგ და მათი პირველი ამოცანა იყო ავსტრიისგან თავისუფლების მოპოვება. და მინდა იფიქროთ და იმსჯელოთ, თუ რატომ დამარცხდა პოლონეთის, უნგრეთის და იტალიის ეროვნულ გამათავისუფლებელი რევოლუციები. ასევე, რატომ ვერ შეინარჩუნა საფრანგეთმა რევოლუციის მონაპოვარი, მეორე რესპუბლიკა და საფრანგეთი იქცა ისევ იმპერიად 1852 წელს. ახლა კი დავიდეთ ჩვენ სავარჯიშოებზე და პირველი სავარჯიშო ეს არის არგუმენტირებული მსჯელობა და მინდა შეგახსენოთ, რომ ამ დავალების შესრულებისთვის აუცილებელი არის კონკრეტული თემის შინაარსის კარგად ცოდნა, რათა მარტივად შეძლოთ უკვე არსებული პრობლემის ანალიზის. და მოდი ნახოთ
რაში მდგომარეობს ახლა სიტუაციური ამოცანა, რომლის საფუძველზე ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ. ამოცემული არის შემდეგი სიტუაცია. ბოროდინოს ბრძოლაში ფაქტიურად ფრანგებმა გაიმარჯვეს. ჩვენი გაკვეთილის წინა თემა არის ნაპოლეონის ეპოქას ეხება არსებული დავალება და ფრანგებმა ფაქტიურად გაიმარჯვეს, მაგრამ რუსული არმიის განადგურება ვერ შეძლეს. ბრძოლის დასრულების შემდეგ რუსეთის არმიის მთავარსარდალმა მიხეილ კუტუზოვმა მოწვეულ სამხედრო კრებაზე განიხილა შემდეგი მოქმედების ორი სტრატეგია. პირველი, რუსულ არმიას დაეტოვებინა პოზიციები, რაც მტრისთვის მოსკოვისაგან გზის გახსნას ნიშნავდა და მეორე დღესვე უნდა გაგრძელებულიყო ნაპოლეონის უზარმაზარ არმიასთან ბრძოლა. კრებაზე სამხედრო ხელმძღვანელების ერთი ნაწილი პირველ სტრატეგიას უჭერდა მხარს, ხოლო მეორე ნაწილი, დანარჩენი ნაწილი კი მეორე სტრატეგიას. ახლა მოდით ნახოთ რა დავალებაა. გვეუბნებიან, რომ უნდა მოვიყვანოთ ერთი კონკრეტული არგუმენტი პირველი სტრატეგიის მხარდასაჭერად და ასევე უნდა მოვიყვანოთ ერთი კონკრეტული არგუმენტი მეორე სტრატეგიის მხარდასაჭერად. ანუ ჩვენ გვჭირდება არგუმენტები, რომლითაც მხარს დაუჭერთ პირველ ვარიანტს, რუსული არმიის დატოვებასა და რუსული არმიის მიერ პოზიციების დატოვებას და მტრისთვის მოსკოვის დათმობას, ხოლო მეორე შემთხვევაში კი უნდა გავამართლოთ ნაპოლეონის უზარმაზარ არმიასთან ბრძოლის გაგრძელების სტრატეგია. და ჩვენ ისევ უნდა წარმოვიდგინოთ თავი მე-19 საუკუნეში 1812 წელს კუტუზოვის სამხედრო კრებაზე და არსებული პოლიტიკური ვითარების გათვალისწინებით უნდა განსაზღვროთ თუ რა დადებითი შედეგი შეიძლება მოყვეს აი პირველ სტრატეგიას რუსებისათვის, რუსების სამხედრო ძალისათვის, თუ რას შეცვლის სასიკეთოთ კუტუზოვის ჯარისთვის პოზიციების დათმობა, თუნდაც მოსკოვის დათმობა და რადუღს ქვეყანას ამხელა მსხვერპლი. მოდით ნახოთ და მე შევეცადე ჩემი ვერსია წარმომედგინა თქვენთვის, თუმცა თქვენ შეგიძლია არ გაიზიაროთ ეს ვერსია და თქვენეული პოზიცია ჩამოაყალიბოთ. მაშასე მე პირობითად ვამბობ, რომ პოზიციის დატოვებით რუსეთი ფრანგებს შეიტყუებდა ქვეყნის სიღრმეში, ამით ომს გააჭიანურებდა, რაც გამოფიტავდა მტრის სამხედრო რესურსს, შენარჩუნებული არმიით კი შეძლებდა ნაპოლეონის დამშოუდა ზამთრისგან გაყინული მეომრების განადგურებას. რეალურად, ნახეთ, მე დამეხმარა ამ არგუმენტის ჩამოყალიბებაში ის ცოდნა, რომელიც მე მივიღე აი ამ თემის შესწავლისას. მე უკვე ვიცი, თუ როგორ განვითარდა მოვლენები, მაგრამ ჩემი აზრის ჩამოყალიბების პროცესში არ ჩანს, რომ ეს უკვე ვიცი, მაგრამ ვიყენებ რეალურად აი იმ მოვლენების ფაქტიურად იმ პროცესებს ვიყენებ აღსაწერად, რომელიც შეიძლება გამომადგეს ჩემი პოზიციის გასამყარებლად. მეორე შემთხვევაში გვეუბნებიან, რომ უნდა მოვიყვანოთ არგუმენტი მეორე სტრატეგიის მხარდასაჭერად, ანუ რატომ უნდა გააგრძელოს ნაპოლეონის არმიასთან ბრძოლა კუტუზოვის ჯარმა. ახლა უნდა ვიფიქროთ და წარმოვიდგინოთ, რატომ არ უნდა დაეხია რუსეთს უკან და მთელი დარჩენილი რესურსით თუნდაც დიდი მსხვერპლის ფასად შეენარჩუნებინა ნაპოლეონის, შეეჩერებინა ნაპოლეონის არმია, რა სარგებელს მოუტანდა ქვეყანას აი ეს სტრატეგია. ან პირიქით, თუ ამას არ გააკეთებდა კუტუზოვი, როგორ დაზარალდებოდა რუსეთი, რა უარყოფით შედეგს მოუტანდა აი ამ ნაბიჯის არ გადადგმა რუსეთის იმპერიისათვის. და აი მე წერო, რომ ფრანგები ბრძოლით უნდა შეაჩერონ, რადგან თუ მტერი შევა მოსკოვსა და ქვეყნის სიღრმეში, ის გამოიყენებს ადგილობრივ რესურსს, კიდევ უფრო გაძლიერდება, მორალურ უპირატესობასაც მოიპოვება რუსებზე, რაც გაუადვილებს ნაპოლეონის გამარჯვებას. მორალური უპირატესობა
ცხადია იქნება ის რომ ჯერთის პრანგებმა უკვე მოიგეს ბოროტინოს ბრძოლა და თუ ეხა მოსკოვსაც აიღებდნენ ეს კიდე უფრო მეტად გაამყარებდა მათ პოზიციებს და რუსულ სამხედრო ძალების უფრო მეტად დემორალიზებას გამოიწვევდა ფრანგების ასეთი წარმატება. თუმცა ჩვენ რეალურად უკვე ვიცით რომელი სტრატეგია არჩია კუტუზოვმა და თუ როგორ გაამართლა ის მიერ არჩეულმა სტრატეგია. დავალება ესეთია. არის მოცემულობა, მოდი წავიკითხოთ, 19 საუკუნის პირველ ნახევარში ევროპა რევოლუციურმა მოძრაობებმა მოიცვა. ევროპა არსებული წესწყობილების წინააღმდეგ გამოდიოდა და ქვეყნის პოლიტიკურ სოციალურ გარდაქმნას მოითხოვდა. სახელმწიფოს მეთაურები კი მწვავედ უპირისპირდებოდნენ რევოლუციურ გამოსვლებს და დათბობაზე წასვლას არ აპირებდნენ. ახლა გთხოვან, რომ მოვიყვანოთ ერთი კონკრეტული პოლიტიკური, ეკონომიკური ან კულტურული არგუმენტი რევოლუციის მომხრეთა პოზიციის დასაცავად. და ასევე უნდა მოვიყვანოთ ერთი პოლიტიკური, ეკონომიკური ან კულტურული არგუმენტი ევროპელ სახელმწიფოთა მეთაურობის პოზიციის დასაცავად. ანუ ერთი არგუმენტი გვჭირდება, რომელიც რევოლუციას გაამართლებს, ხარს დაუჭერს, ხოლო მეორე კი პირიქით რევოლუციას არ გაამართლებს და მის საწინააღმდეგო აზრს ჩამოყალიბებს. ჩვენ უნდა გავიხსენოთ ის პრობლემები, რაც 19 საუკუნის ევროპის წინაშე იყო, საუბარია 19 საუკუნეზე, ხო? და განსაზღვროთ, რატომ იყო აუცილებელი რადიკალური ცვლილება. და ამ რადიკალური ცვლილების არ განხორციელება რა საფრთხე შეუქმნიდა მომავალში ევროპას. და შესაბამისად მე წერ, რომ ევროპაში არსებული მონარქია ფეოდალური წყობილებას გუდავდა ადამიანთა თანასწორობის თავისუფლების პრინციპებს, რაც უარყოფითად დაისახებოდა ქვეყნის ეკონომიკურ პოლიტიკურ განვითარებაზე. საჭირო იყო სწრაფი რადიკალური ცვლილება, წინააღმდეგ შემთხვევაში ევროპის პროგრესი შეჩერდებოდა. მე ვცდილობ დავასაბუთო, რატომ იყო არსებული პოლიტიკური დიალოგი მავნებელი ევროპის შემდგომი განვითარებისთვის და ამით ვცდილობ გავამართლო რევოლუციის საჭიროება. ამავე დროს ახლა რევოლუციის მოწინააღმდეგე პოზიციამ უნდა ახსნას ის უარყოფითი რისკები, რაც შეიძლება ასეთ რადიკალურ ცვლილებებს მოყვეს და მეც წერ, რომ რევოლუციას მოყვება სისხლის ურა, ანარქია, არაკეთილ სინდისიერი ადამიანები შეცდებიან ხალხის ნდობა და ძალაუფლება არა ქვეყნისთვის, არამედ პირადი კეთილდღეობისთვის გამოიყენონ ცვლილებები რევოლუციის გარეშე, ეტაპობრივი გარდაქმნებითაც შეიძლება განხორციელდეს და ფიქრობ ამაში არის ლოგიკა მართლაც. რევოლუცია არ არის ყოველთვის მშვიდობიანი და მას ხშირ შემთხვევაში საკმაოდ ნეგატიური შედეგები მოყვება და მოყვება სახელმწიფოებისთვის, როგორც მატერიალური, ასევე უდიდესი ადამიანური მსხვერპლიც და ჩვენ ვიცით შემთხვევები, რომ რევოლუციას რეალურად არ მოყოლია მაინც და მაინც დიპროგრესი სახელმწიფოსთვის. მოდით შემდეგ დავალებაზე გადავიდეთ. ჩვენ როდესაც გავდიოდით თემას, როცა ვსაუბრობდით 1830 წლის საფრანგეთის რევოლუციაზე, იქ იყო ესეთი სლაიდი და ეს სლაიდი გადმოვიტანე ახლა თქვენ სავარჯიშოებში. მოცემული არის კარიკატურა, ლუი ფილიპე ორლეანელის გარდაქმნა ქვია ამ კარიკატურას. ეს კარიკატურა დიოგენეს გამომცემლობის სახელმძღვანელოშიც არის მოცემული. და მოდით ახლა შევეცადოთ, გავარჩიოთ და ნახოთ, თუ რა პრინციპით შეიძლება ვიმუშაოთ მსგავსი ტიპის ვიზუალურ მასალაზე. შეკითხვა არის პირველი ასეთი, რომელი ქვეყნის მეფეა კარიკატურაზე ასახული, მე პასუხებიც მიგიწერეთ, შევეცადე გამეთვალსაჩინოებინა უფრო ჩვენი მუშაობა და ნახეთ, კარიკატურის ქვემოთ არის წარწერა ლუი ფილიპე ორლეანელის გარდაქმნა. შესაბამისად ლუი ფილიპე ორლეანელი უნდა გავიხსენოთ, რომ არის საფრანგეთის მეფე და ძალიან მარტივად გავსემთ პასუხს უკვე პირველ შეკითხვას. როგორი პოლიტიკური წყობა იყო მის დროს ქვეყანაშიო?
და აუცილებლად ჭირდება ჩვენ ამოცანულ შემთხვევაში თემის კარგაცოდნა და უნდა გავიხსენოთ რომ ლუი ფილიპე ორლეანელის დროს ქვეყანაში შენარჩუნებული იქნა კონსტიტუციური მონარქია. მართალია ლუი ფილიპე რევოლუციით მოვიდა ქვეყანაში, მაგრამ რევოლუციამ რეალურად შეცვალა მხოლოდ სამეფო საგვარეულო. რევოლუციას არ შეუცვლია წყობილება, პოლიტიკური წყობილება ქვეყანაში. მაშასე კონსტიტუციური მონარქია იყო საფრანგეთში ფილიპე ორლეანელის დროს. შემდეგი შეკითხვა, თქვენი აზრით, ვისი თქმა სურს კარიკატურის ავტორს? ჩემი აზრით, სურს გვაჩვენოს, რომ მეფე, რომელიც არ ზრუნავს ხალხზე, კარგავს თავის ფუნქციას და არარაობად იქცევა, ან კარგავს ასეთი მეფე ადამიანის სახეს. ხედავთ, როგორ ნელ-ნელა იცვლება კარიკატურაზე ლუი ფილიპეს ვიზუალი და როგორ ემსგავსება იგი მსხალს. ძალიან პირობითად არის მოცემული მოცემულ შემთხვევაში ეს მსხალი, უბრალოდ ნაჩვენები არის პიროვნების შინაარსობრივი მისი მართვის დეფორმირება და დეგრადირება. რა პერიოდს ასახავს კარიკატურა, უკითხებიან და უნდა გავიხსენოთ ამ შემთხვევაშიც, რომ ლუი ფილიპე ორლეანელი ტახტზე ავიდა 1830 წელს და მისი მმართველობა 1858 წლამდე გაგრძელდა და შესაბამისად პასუხი იქნება 1858 წლების პერიოდს. ან შეიძლება 30-იან 40-იან წლების პერიოდს ესეც დავწეროთ. თან ნახეთ, მივაქციოთ ყურადღება კარიკატურაზე. თარიღიც არის მითითებული, 1834 წელს შექმნილა იგი. რით დასრულდა ლუი ფილიპე ორლეანელის მმართველობა, უკითხებიან და გავიხსენოთ, რომ ლუი ფილიპეს მმართველობა, რომელიც უკვე ძალიან არაადეკვატური და ანტისახელმწიფოებრივიც კი იყო, დასრულდა საბოლოოდ ქვეყანაში მესამე რევოლუციით და საფრანგეთში ამის შემდეგ დამყარდა მეორე რესპუბლიკა. მოდით გადავიდეთ ახლა შემდეგ ვიზუალურ მასალაზე. ერთ-ერთ სახელმძღვანელოდან არის ამოღებული ეს სატირული კარიკატურა, შეიძლება ითქვას. და მოდით გულდასმით წავიკითხოთ განმარტება, მონაცემები, რომელიც თან დევს აღნიშნულ ვიზუალურ მასალას. მაშასე მოცემული ილუსტრაციის სათაური არის 1832 წლის კონფერენცია ლონდონში. და ნახოთ, რა ტიპის განმარტებას გვიკეთებენ. ტალეირანის ხელმძღვანელობით კონფერენციაზე მიმდინარეობს ბელგიისა და ჰოლანდიის საზღვრების გადაკეთება. შეგახსენებთ, რომ 1830 წლის რევოლუციის შედეგად ბელგია მოიპოვა დამოუკიდებლობა, სწორედ ლონდონში გადაწყდა მისი ბედი და წამყვანი სახელმწიფოების მხრიდან ბელგია დამოუკიდებელ სახელმწიფოს ცნეს და 1832 წელს უკვე მიმდინარეობს ახალი საზღვრის დადგენა ბელგიასა და ჰოლანდიას შორის. ახლა მოდით ნახოთ კონფერენციის დამსწრე საზოგადოება ვინ არის. მაშასე ცხენი განასახიერებს პრუსიას, დათვი რუსეთს, მაიმუნი ავსტრიას, მელა ინგლისს, კურდღელი საფრანგეთს, ინდაური ბელგიას, ძაღლი ნიდერლანდს, ხოლო ქალი იატაკზე არის პოლონეთი. და მოდით ნახოთ, როგორია პირველი შეკითხვა. ევროპის ისტორიაში რომელ ცნობილ მოვლენებთან არის დაკავშირებული კარიკატურა? ნახეთ, ჩვენ თარიღიც გვაქვს მითითებული, რომელსაც აწერი 1822 წლის კონფერენცია ლონდონში. თან განმარტებაც არის, რომ მიმდინარეობს კონფერენცია, სადაც ბელგიის და ჰოლანდიის საზღვრების გადაკეთება ხდება, პოლონეთიც არის ნაჩვენები. ეს უკვე უნდა იყოს ერთგვარი მინიშნება, რომ თქვენ გაიხსენოთ, საუბარი არის 30-იანი წლების რევოლუციის პერიოდზე ევროპაში. ბელგიის რევოლუცია, პოლონეთის რევოლუცია უკვე უნდა იყოს თქვენთვის მიმანიშნებელი და პასუხი იქნება ევროპის რევოლუციებთან არის დაკავშირებული კარიკატურის შინაარსი.
რატომ განასახიერებს პოლონეთს ძირს დაქტებული ქალიო? აი ახლა ამ შემთხვევაში მოდი გავიხსენოთ ამ ვაქციოთ ყურადღება დათვი მის წინ, რომელიც მას შეურაცხყოფს, რომელი სახელმწიფოა, ხედავთ რომ დათვი არის რუსეთი და უნდა გავიხსენოთ რომ სწორედ ამ პერიოდში 1831 წელს პოლონეთში დაიწყო ეროვნული გამათავისუფლებელი მოძრაობა, ეროვნული შინაარსის რევოლუცია, რომელიც დამარცხდა. დამარცხდა რატომ? იმიტომ რომ მას მხარი არ დაუჭირეს ევროპის სახელმწიფოებმა, იმ სახელმწიფოებმა, რომლებმაც ცოტა ხნის წინ ბელგიას დაუჭირეს მხარი და აღიარეს ბელგიის დამოუკიდებლობა, ხოლო პოლონეთი კი გაწირეს კოლონიური მდგომარეობისთვის. და აი სწორედ ევროპის მიერ აი გაწირული პოლონეთი აი ეს შეურაცხყოფილი ქალის სახით არის წარმოდგენილი კარიკატურაზე. მოდით ნახოთ როგორ დავწერემ კონკრეტულ შემთხვევაში პასუხი. ევროპის ქვეყნებმა პოლონეთის დამოუკიდებლობა ფეხქვეშ გათელეს, როცა მის ბრძოლას თავისუფლებისთვის მხარი არ დაუჭირეს. თქვენი აზრით, ვისი თქმა სულს კარიკატურის ავტორ გვეკითხებიან. მიაქცეთ ყურადღება იმას, რომ კარიკატურის ავტორი სახელმწიფო ცხოველების სახით გამოსახავს და აი ჩემი აზრით ევროპის წამყვანი ქვეყნები ცხოველებს ემსგავსებიან კარიკატურის ავტორის აზრით, როცა ისინი იწყებენ პატარა სულს ქვეყნებზე ნადირობას და მათ გადანაწილებას. მართლაც მივაქციოთ ყურადღება საფრანგეთი, ინგლისი, ავსტრია, რუსეთი, პრუსია, ესი სახელმწიფოებია სწორედ, რომლებიც ადგენდნენ ჯერ კიდევ ვენის კონგრესზე ახალ პოლიტიკურ რუკას ევროპაში და ეხა ლონდონში წყვეტენ ჯერ ბელგიის, შემდეგ კი უკვე პოლონეთის ბედსაც. მინდა გითხრათ ამ შემთხვევაში, რომ თქვენ ნებისმიერი სახით შეგიძლიათ თქვენი აზრი ჩამოაყალიბოთ, სულ არა ამ კითხვებს არ გააჩნიათ კონკრეტული პასუხი. თავი არის თქვენ არ დაუშვათ ფაქტობრივი შეცდომები და ისტორიული კონტექსტიდან ძალიან არ იყოს ამომარნილი თქვენი მაგალითები, თქვენი მსჯელობა. როცა საუბარი არის თქვათ საფრანგეთზე, ანუ პოლონეთის, ან თუნდაც ბელგიის რევოლუციაზე თქვენ არ დაიწყოთ საუბარი თქვათ იტალიის რევოლუციაზე და ასე შემდეგ, ან ფაქტობრივი შეცდომები არ უნდა დაუშვათ. რატომ არის დათვი მოძალადედ გამოყვანილი, გვეკითხებიან. დაც ფეხი ოდელს პოლონელზე, ანუ პოლონეთზე დამოცემულ შემთხვევაში თქვენ უნდა გაიხსენოთ, რომ სწორედ პოლონელები რუსების წინააღმდეგ იბრძოდნენ, რუსეთის კოლონიური რეჟიმის წინააღმდეგ და სწორედ რუსეთის იმპერატორმა ნიკოლოზ პირველმა ჩააქსო სისხლში პოლონელთა ეროვნულ გამათავისუფლებელი რევოლუცია. და აი ამიტომაც ცდილობს კარიკატურისტი აი ამ სახით წარმოაჩინოს დათვის ძალადობა პოლონეთზე, ანუ რუსეთის ძალადობა პოლონეთზე, რომელი ორი ლიდერი ცხოველი არის გამოკვეთილი კარიკატურაზე და რატომო? ჩვენ ხედავთ, რომ კარიკატურაზე ფურცლით ხელში არის სწორედ მგელი, რომელიც კურდღელთან ათანხმებს აი რაღაც საკითხს და მას კი შესცქერიან, უსმენენ დანარჩენი ცხოველები და შესაბამისად ეს არის ნელა და კურდღელი, ნელა ეს არის ინგლისი, ხოლო კურდღელი არის საფრანგეთი. და რატომ ეს ორი ქვეყანა, რატომ ეს ორი ცხოველი გამოარჩია კარიკატურის ავტორმა განსაკუთრებით? იმიტომ რომ თუ მიაქციეთ თქვენ თავდაპირველად ან კარიკატურის თავზე მოცემულ განმარტებას ყურადღება, მითითებული იყო რომ კონფერენცია მიმდინარეობდა ლონდონში და ამიტომაც წამყვანი ფიგურა, არბიტრი აი ამ სურათზე არის გელი, ესა მელა უკაცრავად, ანუ ინგლისი, ხოლო კონფერენციას ხელმძღვანელობდა საფრანგეთის აგრარულ საქმეთა მინისტრი ტალეირანი და ამიტომაც აი მთავარი არბიტრი ეს ინგლისელი მელა ათანხმებს საკითხს სწორედ კურდღელთან. იგივე
საფრანგეთთან. ეხლა რამდენიმე დახურულ შეკითხვას გავცეთ პასუხი, სავარაუდო პასუხებიან შეკითხვას და პირველი შეკითხვა არის ფაქტის უარმყოფელი შეკითხვა, კერძოდ გვეუბნებიან, რას არ გულისხმობდა ვენის სისტემაო. უარმყოფელი შეკითხვა არის, როგორც ყოველთვის ჩვენ ვიცით, რომ ამ ტიპის შეკითხვები არის გამორჩეულად, ნახეთ, როგორ არის ნაჩვენები რომ გამოცდაზე, ნასხაზია გასმული შრიფტის დახრილია და ამით თქვენ ყურადღებას უფრო მეტად უკეთებენ ორგანიზებას, უფრო მეტად ამახვილებენ, რომ თქვენ კარგად გაიაზროთ შეკითხვის არსი. ვენის სისტემა რას არ გულისხმობდა, ოთხი სავარაუდო პასუხი, ამოდით ნახოთ ეს პასუხები და შევარჩიოთ სწორი ვარიანტი. ევროპაში წონასწორობის და ბალანსის შენარჩუნებას, საერთაშორისო საკითხების მშვიდობიანად გადაწყვეტას, საფრანგეთის დაშლას რამდენიმე სახელმწიფო, მოლაპარაკებებში ერაყების შეზღუდვისა და შემცირების გარეშე და თქვენ აუცილებლად უნდა გახსოვდეთ, რომ სწორედ ვენის კონგრესზე ვენის სისტემით შემდგომში უკვე განისაზღვრა, რომ საფრანგეთი უნდა დაბრუნებოდა იმ საზღვრებს, რომელიც მას გააჩნდა მონარქიული წყობილების დროს, კერძოდ 1792 წლის საზღვრებს. აი თუ თქვენ ამას გაიხსენებთ, მიხვდებით, რომ ვენის სისტემის მიზანი სრულებითაც არ იყო საფრანგეთის დაშლა სახელმწიფოებად. მისი მიზანი იყო უბრალოდ საფრანგეთისთვის დაერქმია კოლონიები და დაებრუნებინა თავის ძველ 1792 წლის საზღვრებში. ამ სწორი პასუხი არის G ვარიანტი მოცემულ შეკითხვაში. შემდეგი კითხვა. იტალიის რომელ სამეფოს მეთაური იბრძოდა ავსტრიის წინააღმდეგ 1848 წლის რევოლუციისას? და ჩამოთვლილია ნეაპოლის, ვენეციის, პიემონტის, ტოსკანას მართველები და ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ამ საკითხზე, აუცილებლად უნდა გაიხსენოთ კარლო ალბერტი, რომელიც დიახ მიემხრო და სათავეში ჩაუდგა იტალიელი ხალხის ეროვნულ გამანთავისუფლებელ მოძრაობას, რომელიც შემდგომში უკვე 1849 წელს კუსტოზის ბრძოლაში დამარცხდა. ეს არის პიემონტი. შეიძლება პიემონტ სარდინია ერთად ეწეროს მოცემულ შემთხვევაში, მხოლოდ პიემონტი არის მითითებული. მოკლედ ყველა ვარიანტში G არის სწორი პასუხი, ეს არის პიემონტის მეფე კარლო ალბერტი. შემდეგი შეკითხვა. რას არ ისახავდა მიზნად ფრანკფურტის პარლამენტი? ჩვენ ვისაუბრეთ ფრანკფურტის პარლამენტზე, რომელიც შეიქმნა 1848 წლის გერმანიის რევოლუციის შედეგად და მოდი ნახოთ რა ვერსიები არის მოცემული. კონსტიტუციურ მონარქიის დამყარებას, პოლონეთის მთლიანად შემოერთებას, გერმანიის სამეფო სამთავროების გაერთიანებას და ეკონომიკური პრობლემების დაძლევასო და აი აქაც აუცილებლად საჭიროა გაკვეთილი შინაარსის კარგად ცოდნა და უნდა გავიხსენოთ, რომ სწორედ რომ გერმანიის რევოლუცია და მათ შორის ფრანკფურტის პარლამენტი, ფრანკფურტის ეროვნული კრება მოითხოვდა აბსოლუტური მონარქიის შეცვლას კონსტიტუციური მონარქიით, ასევე მოითხოვდა გერმანიის გაერთიანებას სწორედ პრუსიის მეთაურობით და ცდილობდა ეკონომიკური პრობლემების დაძლევას, მუშათა კლასის მდგომარეობის გამოსწორებას, რაც სამწუხაროდ ვერ გამოვიდა ამ ეტაპზე. და ერთადერთი, რაც მისი მიზანი არ იყო, ეს იყო პოლონეთის მთლიანად შემოერთება. პოლონეთის საკმაოდ დიდი ნაწილი ამ დროისთვის რუსეთის იმპერიას ეკუთვნოდა ვარშავას საჰერცოგოს სახით და ამ ეტაპზე პრუსიის მიზანს არ წარმოადგენდა რუსეთთან კონფლიქტი პოლონეთის გამო. შემდეგი შეკითხვა. რა იყო ლუი ბლანის რეფორმის მიზანი? ეს შეკითხვა დღევანდელი გაკვეთილის თემას ეხება და მოდით ნახოთ რა სავარაუდო პასუხებს გვთავაზობენ. კონსტიტუციური მონარქიის რესტავრაცია, სამხედრო შეერაღების გაზრდა, საგარეო ვაჭრობის გაფართოება, უმშევრობის დაძლევა. რა იყო ლუი ბლანის რეფორმის მიზანი? თუ თქვენ გახსოვთ, რომ ლუი ბლანის რეფორმების შედეგად იქმნება სახელმწიფო საწარმოები, სადაც ხდება უმუშევარი მოქალაქეების დასაქმება, ძალიან მარტივად მოხდებით, რომ
სწორი პასუხი არის D ვარიანტი, უმუშევრობის დაძლევა. Მოდი ჩვენ ამით დავამთავროთ. Მე მადლობა გიხდით ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.